ალო, მე ვარ. ნახევარი საათის წინ რო ვიყავი. არა რა, გაგინეთ, ეგ ჩემს წინ იყო. ოთო ვარ მომღერალი. მოკლედ თანახმა ვარ იმ სამსახურზე, რაც შემომთავაზეთ. ხვალიდან შემიძლია დავიწყო. კარგი. ოხ, როგორ დაგერხა, ოთარ გაბუნია. ვინ არის? არ ვიცი, რა ვიცი. მე უპასუხე მერე. ალო. რომელი ხარ? ვინ ზურა რა ნაპარნიკი? აა, ხო გამახსენდა. კაი, ნახევარ საათში მოვალ. ვინ იყო? სამსახურიდან დამირეკეს. ვაიმე ოთო, დღეს ხო შენი პირველი სამუშაო დღეა. ხო და უნდა წავიდე. აა, ბატასთან საჩუქრის ხედვა არ დაგავიწყდეს, ხო? მახსოვს. საუზმის გარეშე წახვალ? ხო, მეჩქარება. აუ, ტურისტულ ფირმაში ესე ადრე იწყებენ მუშაობას? დღეს ადრე უნდა მოხვიდე, რაღაცები უნდა გასწავლოთ. რა უნდა გასწავლონ? რა ვიცი, ნათი, ალბათ რაღაც ისეთი ტურისტებს რო ევასებათ, რა ვიცი. მშიერი წახვალ? სამაგეროდ მშიერი მოვალ. ხო, კარგ რაღაცებს დამახვედრე. კი, ხაჭაპურს, შემწარ კალმახს და კიდე რაღაცებს რაც შენ გიყვარს. კარგი. გილოცავ, მამა. მადლობა. სამსახურში მიდიხარ? ხო, აბა. ტურისტულები ესე ადრე იწყებენ მუშაობას? ადრე დავიწყებ, ადრე დავამთავრებ. აუ, ხო არ დააგვიანებ? არა, მამა, შენ დაბადების დღეზე ხო უნდა ვითამადო? ფიფას დისკი იცი რომელ მაღაზიაში იყიდება? ვიცი, მამა. ყველაფერი ვიცი. შენ არაფერზე არ ინერვიულე. არა, არ ვნერვიულობ. აბა რა? 15 წლის კაცი ხარ უკვე. არა, არა, შრეკი არა. არც სპაიდერმენი. ზორო მარტოა თუ ცხენთან ერთად? ცხენთან ერთად თუა, მაშინ ეგ იყოს. გელოდებით, დიდი მადლობა. ვის ელაპარაკები, მა? პატარა სიურპრიზი მაქვს ბატონსთვის. სიურპრიზი კარგია. ვა, გაიღვიძე ოთარ? კი, სამსახურში მივდივარ. შაბათს? ნუ, ტურისტულები შაბათსაც მუშაობთ. მაგარია მერე რა იყო? მაგარი ვერაა, მაგრამ ნუ რაც არის, არის რა. ოთარ. ბატონს უყიდი იმ დისკს? რო უნდა? კი. დარწმუნებული ხარ? კი თქო. ბიჭო, თუ ვერ იყიდი, გინდა მე ვიყიდო. ხო გითხარი, უყიდი თქო. ხო, კაი, მაშინ მე სხვა რომელს ვუყიდი. მიდი. შენ რა უნდა ჩქო, მამი? სიურპრიზია. აუ მე კიდე არ ვიცი ბავშვ რა უყიდო, ნუ. თუ უყიდე რამე ისეთი ბატონს ხელა რო იყავი, შენ თო რო გაგეხარდებოდა. ჯიგარი ხარ ვახტანგ? კი, უკვე ვიცი. რა იცი ნიკა? ვატოს საჩუქარი მაგარი თან. მართლა ძალიან მაგარი? ძალიან. აუ, გეხვეწები, რაღაც სისულელე არ აჩუქო რა. რატო უნდა ვაჩუქო სისულელე? აუ, რა ვიცი, მე სულ რაღაც სისულელეებს მჩუქნი ხოლმე. ნათია, ჟანგბადის ბალონი სისულელე არ არის. ხო, კაი. და არც ეკოლოგიურად სუფთა ფლომასტერები რა. ხო, კაი, დაწყნარდი. მე წავედი. სად მიდიხარ, ოთო? სამსახურში. უი, გილოცავ ახალი სამსახურის დაწყებას. დიდი მადლობა. კარგად. ვაი. თაკო, მომისმინე, ბოლო ჯერ გეუბნები. დღეს თუ მოვრჩები, წავალთ ერთად. თუ ვერ მოვრჩები, ვერსადაც ვერ წახვალ. მარტივია, ხო? კარგი. ძალიან კარგი. კაი კაცი. მეც. ბაგა. გაუმარჯოს შეიძლება? მოდი. ზურა ცხენი. ოთო ანსამბლი მამაპაპური. ზორო. ოთო ზორო. აი, შენი ნიღაბი. ნელ-ნელა მოირგე, დანარჩენებსაც მოგცემ. შენა ძმაო. აუ. ძნელია ეს საქმე? არაფერი ისეთი. ცოტას იცეკვებ, ცოტა სიმღერებ და ეგ არის. ეგ კი შემიძლია ეს. ძალიან კაი. ამ საქმეში ყველაზე მაგრად იცი რა მევასება? რა? კაცი შვილი ვერ გიცნობს. აუ ჩემ. აუ ჩემ. ესეც ასე. მგონი ყველაფერი მოვასწარით. კი, ყველაფერი. მე მგონი ჩემი სიურპრიზიც მოვიდა. ბატონ ბაბუ, წამო გავუღე კარი. ბატონო, მოდი.